ক্লায়েন্ট এসারে সাজগোজগুলি সেবছে এসারে সাজগোজগুলি সাপোর্টেবল ইস ফ্যাক্টরি რომ ეს მერია ამ ხალხის ცურკსუკან გასვისა ესე იგი კერძო საკუთრებაში გადასწავლი მე ვიღაცას ეს არის უკვე დანაშაული კიდეც არაფერი არაა შენს ამის მომეპატრონე მაინც არასწორია იმიტომ რომ ეს არის საზოგადოების საკუთრება ეს არის ჩვენი საკუთრება სულ აი ეს ხალხი იმიტომ შეიკრიბა აქა თუ ეს ამათი საკუთრება ამათ საკუთრებას რა უფლებით გადასცემს მერის რომელიღაც ჩინოვნიკი ვიღაცას რა უფლებით ეს ამ ხალხისა ეს არის თავა მერი არის ჩვენი წარმომადგენელი ჩვენი მოქალაქეების როგორც ჩვენი წარმომადგენელი ჩვენი სახელით უნდა უვლიდნენ ამას ყველაფერს გონიურულად უნდა უვლიდნენ ჩვენ ინტერესებში როგორც არის ისე უნდა უვლიდნენ და ამიტომ ჩვენთვის ესე იგი მოპასუხე არის მერი ჩვენ ვანდეთ იმათ ამ ქვეყნის ამ ქალაქის მოვლა ამ ქალაქის ტერიტორიის მოვლა ამიტომ თუ რაღაცას ისე ვერ უვლიან როგორც ჩვენ დავავალეთ მაშინ პასუხი უნდა გავწეროთ ეხლა როგორც ჩვენ ვერ უვლიან ისე როგორც დავავალეთ